მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ საბა. ესე იგი, გამარჯობათ მეგობრებო. გამარჯობათ. ესე იგი, სიჯიმ რაღაცა თქვა რომ მე მაქვს ახალი სიახლეო. აბა თქვი სიჯი. კაროჩე, ერთი ჩვენი გამომწერია, ქვია შაკო. და უნდა ჩვენთან Black Mamba-ში დღეს ვერ მოახერხა და ხვალ იქნება ჩვენ ვიდეოებში. კარგი, მიღებული იქნება, მაგას მალე გავიცნობ, ჩვენ უკვე დაველაპარაკეთ შაკოს და ახლა რას ვიზამთ? აუ საბა. ხო. ბიჭო, აუ ისა რა ქვია, ლაშამ რო თქვა. ხო. ხო, ბიჭო, ფრანკი, იმან რო ლაშამ რო თქვა ის რა ქვია, ბაზას მოგცემთ რო რა ქნა თუ მოგცემთ? ბიჭო, კი მომცა და ფული არა მართო, რაღაც არ ვიცი ძმა, სულ მეტ რა აფახებოდა ის ადამიანი და რა ვიცი. მაჩვენენი აბა ერთი ბაზა ძალიან მაინტერესებს. კარგი. ბიჭო, დღეს რა საქმეს გავაკეთებთ, ბანკს გავძარცვავთ? ბიჭო, ბანკი არა ახლა და კეტილი იქნება ტყუილად დროს დავხარჯავთ ფული ისე რა ზედმეტად გვაქვს და მოდი მწვანეები მოვიშოროთ რა. კაი. კარგი, წავედით. აგერა ეს ბაზა მოგეწონა? ჩვენი? სადაა? ბიჭო, აქ მწვანეები კიდე არიან? არა ბიჭო, არ არიან ბიჭო. რაღაცა ერთი მგონი ციტა არის. მასა არიან ჯერ. არიან. ჯერ არ მოუბრათ, ჯერ არ მოუბრათ, გაჩეკათ მე. ე ბიჭო თქვენ აქ რა გინდ? რა გინდა კი არა, ერთი სიჯი მოუკითხებებია თქვენ მოგიკითხებებიას, მოდი. ე ბიჭო, უნდა ვაიმე Black Mamba, ვაიმე. ბიჭო, შენ ტოპი წამოიგე. სო? ასე ბიჭო, სო, პოლიცია გაყვავს. წავედი, წავედით კიდე. იქითაც არიან? ხო, ხო. სად ხარ? აგენ მოდით. უნდა ბიჭო, რას გეუბნებოდი რა Black Mamba რა შოკოლადი ნაყინზე ბიჭო. რაო ბიჭო, სიჯი მოუკითხებებია. ერთი მიდი რა მოუკითხი. ბიჭო, ჯერ არ ვარ ხასიათზე, მაგრამ მაინც ვეტყვი. მოდი მოგიკითხოთ ბებია. სიჯი ხოცია სულ ბიჭო. მოდი თქვენი ბებო გავატყუე გუშინზე. ვაიმე პოლიცია კიდე. ბავშვო. წამო, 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 წამო. დავგაზ. ისე კაი ბაზა კი არა. ხო. ახლა. ეხლა სად მივდივართ? ახლა ე, მწვანეები ბიჭო კიდე. სადა? აგერ არიან ამაჭი. აი მოკალი? კვლავ. ორნი არიან. წამოვალ ბიჭები, წამოდი, წამოდი ბიჭო, აქენის ბებო გავატყუე. გიკითხავთ ბებიას. ე, კიდე არიან, ჩქარა. ვახ. თქვენი ბებო გავატყუე. კაი, მოგეწონა ბაზა? პოლიცია მოვიდა. კი, კი, კი. მე არ მეკიდება. ნუ ისრი ბიჭო. ჩაგვბარდით Black Mamba. სადაა მანქანა? გავაჩენ ახლა. ჩქარა მიდი მკლავე. ლაშა მომიყვანე რა. მიდი, მიდი. ჩქარა. დაიმალ. მიდი, მიდი. კი, კი. დარჩე, დარჩე, დარჩე. მიდი, მიდი. დაჯექით. გაჩე, წახვიდე. ბიჭო, იურიკა დაჭრილი ხარ. გაჩე, გაჩე, არ წახვიდე. დაჩე შენი. ბიჭო, კარები ვეღარ გავაღე. წადი, წადი, მიდი. წადი, დაჟანგდა რა უშავს. წავედით. მოვიცლებთ ახლა ერთი ბარს კარგი რამე არა. ხო. ბიჭო. ხო. შენ ლაშამ დაგიძახა ხო რამეზე, რაღაც საქმეზე? ხო, ხო, ლაშამ დამიძახა ერთი და წამო ერთი მიმიყვანეთ რა. ჯერ მწვანეები დავხოცოთ ბიჭო. აა, ლაშას ბანდა? აა, ბიჭო. ბიჭო, უკვე ლაშა მერე. არა ბიჭო, რამდენჯერ შეიძლება რო გაგაფრთხილოთ ბიჭო, რატო კლავ ჩემ ბაზრს? აუ გადი რა. რაც ხარ ლაშა აღარ მომწონს, ხო იცი ხო ბიჭო რა. სიჯის აღარ მომწონს და თქვენაც არ უნდა მოგწონდეს. დაუშვით ბიჭო. სო. პოლიცია. ვახ, ვახ. მანდა ნამბა ბიჭო. დაჭე, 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 დაჭე. სო, სო, წამო, წამო. გაჯექით ბიჭო. აგენის ბებო მოვიკითხე იმენა რა. Black Mamba is number one და იცოდეთ ბიჭო ეს. წავედით მეგობრებო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი.. რაღაც ბანკის ხასიათზე მოვედი, ხო იცი შენ? ბიჭო, პროსტა ფული ძალიან ბევრი გვაქვს. ა ხო რა. მოდი ჯერ. მოდი გავძარცვოთ ერთი გამომწერებისთვის გავძარცვოთ, მოდი. თორე მერე პოლიციების ნერვები არ ანდრია არ გვინდა რა. ხო რა. კაი, მივიდეთ ერთი ლაშასთან წამ. აა, დაკეტილია ბიჭო. ხო, ბანკი და ისეთ. ფული გვაქვს ოღონდ. აგერა მიდი. მიდი და თქვენ წადით ბაზარზე. აბა, ვახ, ბიჭო, ოცბად ჩამოვხდი. ბიჭო. ხო. ბიჭო, ახალი ამბავი გაიგეთ? არა. ჩემი მეორე ტოპი ძალი არსებობს, ძმა. ლაშა, what? ვინ გითხრა მაგი? ძმა, აქ ლაშას ფილიალში დგას რა, თან ლაშას ადგილას დგას. ლაშას ადგილას დგას? ხო. ბიჭო, უყურე რა, აი უყურე რა, სიჯი ერთი მოვუკითხე კიდებები არა? არ იყო. ე, გამარჯობა. ბიჭო. ხო რა, ეს ტიპია რა, უკვე всё დავხოცეთ ყველა. ხო რა, ეს ტიპია რა. ხო, მე მინდა რა Black Mamba-ში. კაი, წავედით, წავედით. დრო გვაქვს, დრო არ გვაქვს. წავედით. ალო, ბიჭო. ხო. ახალი ამბავი გაიგე? თურმე ბიჭო, ხო მითხარი, რამდენჯერ უნდა მითხრა ბიჭო. არა, ბიჭო, თურმე ლაშას იცი რა უქნია? რა? ეს ჩემი ტყუპი ყოფილა, თურმე ლაშა პლასტიკური ოპერაცია გაუკეთებია. ხო. და ჩემ უნდა ჩემი მოკლა და ხალხს ჩემი ხმით ელაპარაკება და რაღაცაები და ჩემ ნაცნობებს ცუდ რაღაცეებს ეუბნება. მართლა? ხო! ბიჭო, აი ახლა დავიბენი ცოტა. არ ვიცი რა ვქნა, მწვანეები უკვე დიმას ვქენი და ახლა შენ სად ხარ? მე ეხლა ლაშასთან ვარ. შენ ბიჭო ფილიალში მოდი მოვიხმარ. არა, არა, ღამამდე, ღამე რომ იქნება მასზე, მაშინ. თორე ღამეს უფრო კაია რომ ღამეს ვინმე ვერ იმას იზამს. აი მაშინ ის ჩვენ მწვანეებს დავხოცავთ რა ცოტა. შენ სად ხარ ეხლა? მე ბიჭო აი ლაშასთან მოდი და ერთად წავიდეთ რა მეც მე. ბიჭო უკვე შაკო ჩვენი ახალი წევრი მოვიდა და და სად ხარ? არ ვიცი შენ შენი მანქანით რო წამოხვიდე. კაი. ესე იგი მეგობრებო, მწვანეებმა უკვე დაიმყრეს მთლიანი ისა და არ ვიცი რა, აი სულ ჩვენ ბაზაზე არიან და გულაობენ, ნარკოტიკებს დებენ და პოლიცია შეიძლება ჩვენ დაგვაბრალოს. არ ვიცი კიდე შოტ იმან რა ქნა, იმენა ჩემი ძმის ის გამოუჭვა და დღეს ღამეს აი არ ვიცი რას ვუზამთ. ბიჭო, რა ტიპია ასეთი? აუ, ეგ ის მოუკითხავ ახლა მართლა ბებია ზედმეტები მოდის. ე ბიჭო. მოდი თქვენი. სო, წავედ, წავედ. როდის აუ ჯერ არა. კაი ბიჭო. ხო. ბიჭო მოვედი აგერ მე თქვენთან დამელოდე. მაცალ, შენ სად ხარ ახლა? მოვედი აგერ ბაზარზე. აა, შოთა მოიყვანე? შოთა? ხო. შოთა ვინა? აა, არ მომიყვანე. ა მაშინ წაი და მოიყვანე რა. ჩვენ მანამდე ხო და რომ სადაა? ბიჭო, იქ იქნება. სადაც არა. ნახე იქ გრანდ მოლში იქნება მაგი. ბიჭო რომ ბიჭო, შოთა თუ ლაშა? ო, ლაშა ბიჭო. ლაშა ღამე არ უნდა მოვიყვანოთ? რა ვიცი, ჰა, იყოს ღამეს. ღამე მოვიყვანო. კაი, ესე იგი ღამე როდის იქნება ძალიან ადრე იქნება 8 საათი. დილის ბიჭო, ახლა რო გავაკეთოთ? არ ვიცი მე. ღამე და ბიჭო, ახლა გავაკეთოთ, არ ვიცი, პროსტა ღამე უფრო მოღამეა რა, ახლა ღამე უფრო ბებიას მუღამზე ვარ და ხო, კაი, მაშინ ბიჭო ღამე გავაკეთოთ, თორე ღამე ისე კაია რა. კაი. კაი, მე იყვანე ერთი, კაი ბიჭო, მე იყვანოს, მთავარია მოკვდება და ვსო. ანუ ღამე აღარ ვაკეთებ? ხო, და ცოტა ნელა იმას კეთებ, ხო შენ? კაი, მიდი ბაზარში. ბაზარს, ხო, კაი, მე მოკრუ გავმანებ და დროს გავატან. ლაშა მიეგოს, ალო. ალო ბიჭო. ბიჭო. ბიჭო, ტელეფონი გამორთული არ გაქვს. სო. აი მეგობრებო, არ ვიცი ლაშა, იმენა მტერია რა. ჩვენი მტერია, არ ვიცი რა ჭირს. სულ ასეა რა, სულ. რომელია ჯერ ცხრის ნახევარია. კაი ბიჭო, ღამე არ იყოს, მთავარია მოვიცილოთ მაგი. კაი, ბაზაზე წავალ ახლა და მივალ. დავწყეთ, დავწყეთ, დავწყეთ. ასე. ვინმე არ იქნება. ბიჭო, ესე მაი შოთა ვინაა? ბიჭო, შოთა, რა ვიცი, ბიჭო, ერთი კაცია, რომელმაც ჩემი ძმა გაიმეტა და რა ვიცი ახლა მე და ჩემ ძმას არ ანუ არ გვჯერა, მაგრამ ჰა, ცოტას ვიზამ და მაცადე. ხო, ბიჭო, რა ქენი შენ? ბიჭო, მე მოვედი აგე. მოიმელაპარაკე და არ გაინტერესებს ერთი რას ვეტყვი, რას მეტყვის. არა, არა, მოიყვანე მაგი. ანუ ბიჭო, თქვენ სად ხართ? ჩვენ ბაზაზე ბიჭო, მივიდივართ. ძლივსო მომყავს რა, ეხა მანქანაში ჩავტენა და უცებ წამოვა. ბიჭო, კრუგები დაარტყი, ცოტა დაღამდება და მერე ცოტა შეშინდება. კაი, კაი, თქვენ მე მოდი. მიდი, მიდი, გამითიშე. ბიჭო, ამ ბაზა ხო კაი, ამ ბაზაზე ხო არ მივიყვანოთ, მაგრამ არა, არა. ამ ბაზაზე არა. ბიჭო, რა მაინტერესებს? მე ჯერ არ მოვიყვანე ხო ბაზაზე ცოტა უკრო. არა, მოიყვანე. კაი და მაშინ ჩავკეტოთ და ღამე იმას ვქნათ? ის ღამე უფრო მუღამი აქვს რა წვამი. არ უნდა, არა. კაი, მოვიყვან აქ. თქვენ ბაზაზე ხო ხართ? კი. მიდი, მოდი. გამარჯობათ, ესე იგი დაღამდა უკვე. ბიჭო, შენ რა შვები? მე აგერ ლაშასთან მივედი არ მისულა მადამდე. კაი. შეგიძლია უკვე წამოხვიდე რა. კაი, კაი. ბიჭო, აი რამდენჯერ უნდა გითხრათ? ახლა მოგიქნათ მართლა კეთილია ბიჭო. წავადი, წავადი. ო. ანუ ხო? ო. მანქანიდან გადმოვედი და ამიფეხა. ეს ლაშა იყო ბიჭო. როგორ მოგეცამა ბიჭო, ჩემი ისა. კაი, ჩქარა მოიყვანე ბიჭო, დაღამდა უკვე. კაი. რამდენჯერ უნდა გითხრა მგონი? ჩქარა, ჩქარა. არ მომყვება ჩავტენი. ო, მიდი. გამიტი. კაი. წავედი, დაჯაგე ბიჭო. ბიჭო, როდის მოიყვანს, ა? აა, ცოტა აკლდა ის როდის მოათრევს. ბიჭო, ჩემი ძმა ააფეთქა, ჩემი ძმის მანქანა ააფეთქა. ახლა მაგას მოუკითხავ ბებიას, ბიჭო. ჩქარა ბიჭო, და ჩქარა. შენ წადი ხომ სახლში მიდიხარ და შენ წადი. კაი. ჩქარა ბიჭო. ო ბიჭო, მაგ ჩავტენი მაგას ბიჭო სიჯი დაწყნარდი ან ბიგჯი შენ რა გჭირს წო? რატომ იგრუზებდი ბიჭო, ა? წავედით ბიჭო, როდის მოვა მას? აუ ჯერ გრანდ მოლზეა. ჩავტენოთ ბიჭო მანქანაში. აი ეს დრო იმენა სულ მინდოდა რა. ჩავტენო Black Mamba is number one ბიჭო. დავაი ბიჭო, როდის მოვა ის? ო და ბიჭო, მე შოთა არ ვიცი პირველად, მაგრამ ძალიან ცუდი ისა პიტიპი ჩანს ბიჭო. შენაც ბიჭო რა. გადი, კაი ბიჭო, ძმები ვართ ბიჭო, რატო ჩხუბობთ ბიჭო? კაი, დავიწყეთ ახლა რა, ჩქარა ბიჭო, სად ხარ იურიკა? მოვდივარ. მიდი რა, სულ აგვიანებს ო მაგ ბავშვობიდან. აბა ნე. იყიდე მერე ლამბორჯინი. სო მოვიდა. აგე დატოვე და შენ წა. წამოდი, წამოდით. დადი ბიჭო. მიდი. მოდით, მოდით. სადაა? მოდი ბიჭო. რა გინდა ჩემ? მოდი დაჯექ. დაჯექი მეთქი. შენ ძმაო. არ ხარ დაჯექი მეთქი. რა? რა ჯერ ჩემ მანქანაში? ბიჭო, გაფრინდეთ. შოთა შენ ხარ, მოდი დროზე. შოთა მოდი. გაჯე აქ დროზე. დროზე მანქანაში, დროზე ბიჭო ცეცხლი გიხდი, დროზე. ვიდი, ვიდი. დროზე მეთქი. დაჯე ექი მეთქი. დაჯე ექი. დებილი. რა გინდა ბიჭო, შენი ძმა. ბიჭო ახლა სამ და გაჭედი ამ შეცვლილი, იმიტომ არ მაინტერესებს. ბიჭო, შენი ძმა. მოდი დაურეკო ჩემ ძმასთან. არ არ ბარო? არ ხო ბიჭო. სად ხარ ბიჭო? არა, გატყუებს. სად ხარ? მე სახლში ვარ. კაი. აბა შოთას დაურეკოთ ახლა. ნახოთ, შოთა? არა. ო, შოთა ხარ ბიჭო. ვიცოდი მეთქი და გაჩერდი ახლა გაგიქნიო. დროზე ბიჭო, ჩემი ძმა მოკალი ბიჭო. არა, აღიარე რომ შოთა ხარ. ლა ლაშ ბიჭო, ლაშ ენაც რო გებმევა შენ არასწორო კაცო. ლაშას მთლიანში მიგიყვანთ, მაგრამ ლაშა წასული. ლაშა წასული კი არა ბიჭო, არ მომიყვანო მაგ შენ გამზდერი ვარ მე. წესი არ დილაპარაკე თორე ბიჭო ამას ბიჭო ხომ არ მოუკითხო ბებია. კაი დაწყნარდი. ბებია ჩემ სახლში უკითხულობ. შე ბიჭო ბებიას პატივიცემა არ იცი ბიჭო, სიძი გასწავლის ბებიას პატივიცემას. ბიჭო ჩქარ რა წადი დავხოცოთ ესა ბიჭო. დასახოცი კი არა, მაგრამ მეცოდება ბიჭო. მანამიშოვა ფულები, მაგრამ ჩემი ძმა ფულში არ გავცლი იმენა რა. გრეები არ მექნა პორუწმა. სიჯი რა გაცინებს ბიჭო რა. მართლა გეუნები რა. რავი ბიჭო გამეცი. მართლა მოსაკითხავია ბება. არო ფრანკლინ, გასაკეთე. ახლა შენ არ იცი ამას როგორ ჩაუტარებ. ბიჭო, ამან იცი ჩვენი გაბრაზება, ჩვენი ბლექ მამის გაბრაზება, არა ბიგ ჯი, მაგრამ ახლა ხომ გეიგებს, ახლა ხომ გაიგებს ბიჭო რანაირია ბლექ მამბის. მე ბიჭო, მე ისა რა ქვია, მოვიდოდი ძალიან მინდოდა მაგი წამევა პროსტა ის არა, აი შენ მაგივრად მე დევხაც გახსოვს რეები გითხრა. დებილმა ბიჭო მანქანა ამიპეტკა დღე. ვიცი და უსულო ძმა და ერხა. და ხალხს კიდე ჩემი ხმით რაებს ელაპარაკება და რაებს არ. კაი მიდი ფრანკლინ აბა თქვენ იცით. მიდი ბიჭო. მომიკითხე შენი ძმა. აბა კარგად იყავი, შენი სერიალი კარგად დასრულდა. მოდი დროზე ბიჭო. აქ რატომ მომიყვანე? მოდი ბიჭო დროზე, უნდა გაკატაოთ, მოდი. აგერ მოდი ბიჭო დროზე. დროზე მეთქი. ამოდი დრაო. სიმართლეს გეტყვი. დრაულად არ მაინტერესებს. ლაშავა, ლაშავა. ჩაწე ექი ძირში. ბოდიშ გიხდი. დროზე, დროზე. აღარ ვიზამ მეუფრე ჩემ. ჩაწე ექი სადაა? ბიჭო, რა გინდა ჩემ ძმას და რატომ პლასტიკული რატო გაიკეთე? ბიჭო, მოკლა მე მინდოდა რომ შენი ძმა მოეკლა. ხო და რატო ბიჭო, რატო? ღირსია და იმის. და შენაც ღირსი ხარ რომ ახლა გაკაგორო? ქვია რა მომაღები. შენ ბიჭო. დაგადე ბიჭო. ერთი ბიჭო, ნახე, ისროლეთ ბიჭო. შენ ბიჭო, დებილი ხო არა ხარ? ტყვიებიც რომ არ გაქვს. ტყვიები? ახლა გინდა მოკლა სამი ადამიანი, ან მე მოკვდები, მაგრამ მაგერი გაგასუხარებენ ბიჭო. რა გინდოდა ჩვენგან, ჩვენ ბლექ მამბისგან? ტყვიში გესწრი. ჰა? რა ბიჭო, მწვანეები, არ დამარეკიო მწვანეებზე მოვლენა. Black Mamba is number one. სო, კარგად იყავი, მეგობრებო. არის ფეხში აგებ. არც ვეტყვი ჩემ გამომწერეს, რომ არც ვეტყვი ჩემ გამომწერეს, რომ შენ გიშველო, იმიტომ რომ ჩემ გამომწერებს, აი აგ ეს ჩვენი არ მაინტერესებს ბიჭო, ჩემი ძმა მოკალი ორჯერ და შენაც უნდა გაგასუხარო ბიჭო. კარგი, გადი ჩემი, მოდი ახლა, შენ რა გინდა? შენ შენა ვაფშე რომ არ იცი თამაში, ჩემი კაი, რომ როგორ უნდა გააკეთო, მოდი! მოდი! სო, ბიჭო, დამთავრდა და ასე უნდა იყოს Black Mamba is number one, ბიჭო, ისროლეთ, ბიჭო. ისროლეთ, ბიჭო! Black Mamba. ესე რა გჭირს? იმენა მიხარია რა აქ. აბა ხედა.